Mo tsa mo li magusrom hashi, da jik tse shek tse oli punkciye bia, da am informatia z dakhtun obit, mo tsa mo li asebe tskhrili. Am tskhil shari stanem tsire informatia x ze, j x ze, h x ze, da j shtrih x ze. Da sabolo jam shu navipot h shtrih samisa, raz shi eleba tsota utsnavori chandest kon tis piroli shekhetvit, imitor sart da arama kak saubari h shtrih x ze, magram es informatia sakmarisia imistvis, rom me gamosaqo h tsarmoebuli, da ratkma unda h tsarmoebuli samshi. Magram pirol rikshi modi mainz gavixsanot shekhtsov funktsiata tviseba. Ესე იგი, თუ მაქვს მოცემული აქ ერთი სიმრავლე, თუ მაქვს მოცემული მის გვერდით მეორე სიმრავლე, აი ამ სიმრავლეში მოდი მოვძებნოთ აიმე ერთი წერტილი. აქ არის უამრავი წერტილი და უამრავი შემადგენელი ელემენტი, რომელიც რომელთა ერთობლიობაც მიქმნის მთლიან აიმ სიმრავლეს, მაგრამ რომელიღაცა ერთი წერტილი რომ ავიღო, დავუშვათ x. და ეს x, რაიმე h ფუნქციის დახმარებით რო გადავიტანო მეორე სიმრავლეში, ის მიმიყვანს ამ შემთხვევაში ცხადია h x-ში. ხოლო აი ამ სვლას და ამ ოპერაციას დავარქვათ h ფუნქცია. ესე იგი h, h-ს შეუძლია რომ ერთ სიმრავლეში მოთავსებული ნებისმიერი x-ი გადმოიყვანოს შესაბამის h x-ში. ხოლო რას აკეთებს უკვე g ფუნქცია, რადგან g არის შექცეული ფუნქცია, ის აკეთებს უკუსლას. ან ეს აკეთებს ყველაფერს იგივეს, მაგრამ პირიქით. ანუ მას შეუძლია რომ ეს მიღებული შესაბამისი h x-ი გადაიყვანოს პირველ სიმრავლეში და რა თქმა უნდა ამ გადაყვანის შედეგად ის აისახება ისევ და ისევ x-ში. და აი ამ სვლას უკვე ქვია g ფუნქცია. მაგრამ მე ვიცი რომ h-ს გადავატანინე x-ი და ეს ოპერაცია იქნება ცხადია h x-ისა, ხოლო პირიქით უკვე g-ს გადავატანინე მთლიანად h x-ი. რამაც მიმიყვანა x-ში. ზოგადად აი ამ უკუსლას აკეთებს g h x-ი ან h g x-ისა. ეს არის ერთი და იგივე, ერთი და იგივე შედეგს მაძლევს, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში საუბარი მაქვს აი ამ უკუსლაზე, ერთ სრულ ბრუნზე, ამ ესე შეგვიძლია უწოდოთ. მაგრამ მოდი აქედან გამომდინარე ამოვიწეროთ, სწორედ აი ეს მიღებული შედეგები და მიღებული მოსაზრებები, რომ g h(x)-ისა არის უკუსლა. თორსა სხვას ვიცხებ x-დან, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ x-ში მოვდივარ. ისევე როგორც h gx-ისა ასევე უკუსლო არის, შეგვიძლია პირიქით ავაგოთ. ამ შემთხვევაში განვიხილეთ g h(x)-ისა, მაგრამ პირიქით რომ განვიხილოთ, ანუ აქ რო ყოფილიყო x-ები და აქ რო ყოფილიყო შესაბამისი h(x)-ები, ამ შემთხვევაში მივიღებდით ორი ფორმულას, ცალსალკე ორივე შემთხვევაში. მაგრამ ჩვენ გვაწყობს უფრო აი ეს ვარიანტი, იქნება გამომდინარე რომ შეგვიძლია ტოლობის ორივე მხარე გავაწარმოოთ და h'(x)-ი ძალიან მარტივად გამოგვესახება. ამიტომ მოდი ავიღოთ პირველი ფორმულა. აი ეს, სადაც მაქვს h(x)-ი მოცემული უშუალოდ, ანუ აქაც მოცემული მაქვს ბუნებრივია. და ესე შეიძლება გამოიყენო, მაგრამ ეს უფრო გაგვიგრძელებ გზას. გამომდინარე იქიდან რომ მექნება h'(x)-ისა. აქ პირდაპირ h'(x)-ი მიშდება და შეიძლება ტოლობის ორივე მხარეს მოვდო წარმოებული, ანუ ამ შემთხვევაში მოვდო d dx. d dx მოცემული გამოსახულებისა, რომელიც უდრის d dx x-ისას. ეს ცხადია მაძლევს 1-ს, ხოლო ეს მაძლევს მარცხენა მხარე. ჯაჭვური გაწარმოების შედეგად მექნება g h(x)-ისა, g'(h)-ისა, თქმა უნდა, ანუ პირველ გარეგან ფუნქციას ვაწარმოებ მასში მოთავსებული ცვლადის მიმართ, ხოლო მეორე თანამამრული გახავთ უკვე შიგნით მოთავსებული ფუნქციის წარმოებული h'(x)-ისა, რომელიც მაძლევს 1-ს. ანუ ძალიან მარტივად შემიძლია უკვე გამოსახო h'(x)-ზე რესიტოლი არის. და როგორც ეს წინა რამოდენიმე ვიდეოში ავხსენით სხვადასხვა ხერხებით, მოკლედ h'(x)-ისა იქნება 1-ის შეფარდება g'(h)-თან. მაგრამ მოდი ფერებს შევინარჩუნებ, მოდი არავრიოთ ფერები. შიგნით მაქვს h'(x)-ისა. უამ ყველაფერზე დაყრდნობით ცხადია, მე შემიძლია ვთქვა, რომ h'(3)-ისა, ანუ x-ის ნაცვლად ყველგან ვსვამთ 3-ს. h'(3)-ისა ეს იგივეა, რაც 1-ის შეფარდება g'(h)-3-ზე. ფერი არ შემიძლია, მოდი შევცვლი. ხოლო მე ვიცი, რომ h3 მექნება მოცემული ცხრილში, სადმე აი, როდესაც x-ი უდრის 3-ს, ამ შემთხვევაში შესაბამისი h(x)-ი უდრის 4-ს. ეს ყველაფერი იგივეა რაც 4,
და ყველაფერი გამარტივდება ცხადია და მექნება g'4-ისა. მაგრამ წესით უნდა მქონდეს მოცემული ასევე g'4-ისა. როდესაც x უდრის 4-ს, შესაბამისი g'-ი არის 1/2-ის ტოლი. ანუ აქ შემიძლია g'-4-ის ნაცვლად ჩავწერო 1/2, ხოლო 1-ის 1/2-თან შეფარდება მაძლევს 2-ს. საბოლოო ჯამში მე გამოსახე h'-3-ისა, რომელიც ყოფილა 2-ის ტოლი.